ჩვენში დიდი მადლობა მოწვევისთვის. საარჩევნო სისტემის ცვლილებასთან ნაბოლოდ ბევრი ინიციატივა არსებობს, ბევრი წინადადება. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ პარლამენტი ჯერ კიდევ იხილავს იმ საკონსტიტუციო ცვლილებების პროექტს, რომელიც შემოტანილია არასაპარლამენტო ოპოზიციის წარმომადგენლების მიერ. ასევე ამის შემდეგ პარლამენტში უნდა განვიხილოთ კიდევ 81 პარლამენტის წევრთა ხელმოწერილი საკონსტიტუციო ცვლილებების პროექტი და ყველა მათგანი, რა თქმა უნდა, ეხება საარჩევნო სისტემის ცვლილებას. არასაპარლამენტო ოპოზიციის პროექტი ჩვენ ჯერ არ გვინახავს. გერმანული მოდელი თავისთავად ძალიან საინტერესოა იმ თვალსაზრისით, რომ ის მრავალპარტიულობას უწყობს ხელს და ვფიქრობ, რომ არ იქნება ურიგო გამოსავალი იმ შემთხვევაში, თუ რომელიმე საკონსტიტუციო ცვლილება ვერ გავიტანო. უფრო სწორად, თუ საკონსტიტუციო ცვლილებებს პარლამენტმა გეჭი ვერ უყარა, თქვენ ციტ 113 ხმა უნდა. ჩვენ მაინც იმედს ვიტოვებთ, რომ ის 2020 წლის ცვლილებები მაინც გავა, რადგან ის უფრო კონსენსუსზე ორიენტირებული იყო, მაგრამ ესეთ შემთხვევაში საარჩევნო კოდექსის ცვლილებებზეც შეიძლება საუბარი, იმიტომ რომ ხოლ თავის დროზე, როდესაც ქართული ოცნება მოვიდა ხელისუფლებაში, ის ამბობდა, რომ არსებული სისტემა არ ვარგა, მისი ცვლილება უნდა მოვახდინოთ. თუ ვერ მოხდება ამის ცვლილება კონსტიტუციურ დონეზე, მე მგონი ვალდებულიც კი ვართ, რომ იმჯერად სისტემის გაუმჯობესებაზე კონსტიტუციის ფარგლებში მხოლოდ საარჩევნო კოდექსის ცვლილებით. აქედან გამომდინარე, ნამდვილად საინტერესოა და მე ვფიქრობ, რომ უნდა განვიხილოთ ყველა მსგავსი წინადადება, რომელიც საარჩევნო სისტემის გაუმჯობესებას და პირველ რიგში მრავალპარტიულობას და მრავალფეროვნებას შეუწყობს ხელს პოლიტიკურ სფეროში. გერმანულ მოდელს ხალხს უჭერს გორუმი, ხალხს უჭერს თქვენ რესპუბლიკელები და ასევე არიან სხვა მხარდაჭერები. შესაბამისად, ფიქრობ, რომ ეს ვარიანტი, თუ სხვა ვარიანტები არ გამოიწვევს, ვარიანტი იქნება მხარდაჭერები? მე ვერ გავაკეთებ წინასწარ პროგნოზს ამასთან დაკავშირებით, მაგრამ მოლაპარაკებები არ უნდა წარმოვიდეს, რა თქმა უნდა. და რომ გაშიფოთ, ახსნათ მოკლედ ეს გერმანული მოდელი კიდევ ერთხელ, რომ ის ითვალისწინებს. გერმანული მოდელი პირველ რიგში ითვალისწინებს იმას, ითვალისწინებს დათვლის სხვა სისტემას, რაც უზრუნველყოფს საბოლოო ჯამში უფრო მრავალფეროვან წარმომადგენლობას. ასე ეს ყველაზე მარტივად ახსნადის. ანუ მაჟორიტარები ცალკე არიქმებიან გამოყოფილი და პროცენტებში. დიახ. და პრეზიდენტთან დაწყებული კონსულტაციები თქვენ არ ყოფილხართ? არა, იმიტომ რომ პრეზიდენტია, ჩვენ არ ყოფილართ ამ მოლაპარაკებებში. იყო წარმოდგენილი არასაპარლამენტო ოპოზიცია და საპარლამენტო ოპოზიცია. და რადგან ჩვენ განვაცხადეთ, რომ არჩევნებზე გავდივართ ცალკე და ახლა ტექნიკური კოალიციის ფარგლებში ვრჩებით, ჩვენ არ ვიყავით ამ შეხვედრაზე წარმოდგენილი. და ან კონსულტაციებით რა კონკრეტულ შედეგს რამე ზელოდებით, რა ისმის მართება ის რამე თუ იქნება არსებითი ამ შეხვედრებით? ცოტა კონსულტაციების შედეგად ალბათ ოპოზიციური პარტიები შეჯერდებიან და თავის პოზიციას ჩამოაყალიბებენ. რა თქმა უნდა, კონსულტაციებს ყოველთვის აქვს შედეგი, ან შედგება ეს კონსულტაცია, რაღაც კონსესუსი არ შედგება, ამიტომ კონსულტაცია ნორმალურია, რომ ტარდება. და უნდა კითხოთ ნაციონალურ მოძრაობაზე, კერძოდ ფაშისტების გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით და შემდეგ საპასუხო რეაქციაზე, რომ ეს იყო ათეულში მოხვედრის თქვათ მიზეზი. ფიქრობთ თუ ზოგადად ეს თქვენი შეფასება და შემდეგ ფიქრობთ თუ არა პოლიტიკურ სუბიექტებში ან ათეულებში და განსხვავებულთან დაკავშირებით მსგავსი მოვლენები კიდევ იქნება და დაჩქარდება? ეგ ბატონი ვარშავის შემთხვევასთან დაკავშირებით მე იმაზე მეც ვერაფერს ვერ ვუთქვი, რასაც მხარეები საუბრობენ. ვარშავის პრეტენზია იმასთან დაკავშირებით, რომ არავითარ ნოვატორულ, ასე ვთქვათ, შეთავაზებას ამორჩეულს ნაციონალური მოძრაობა არ უკეთებს და მას სურს, რომ ახალი იდეები შესთავაზოს. ეს არის საკმაოდ ხმამაღალი განაცხადი და საინტერესოა ნამდვილად. მის მან საკუთარი, ასე ვთქვათ, პოლიტიკური საქმიანობის მიმართ ძალიან მაღალი მოლოდინი გააჩინა. რაც შეეხება ნაციონალურ მოძრაობას, რა თქმა უნდა, ასე ვთქვათ, ვარშავის წასვლა ნამდვილად პოზიტიურად ალბათ არ აისახება მათ მომავალზე, იმიტომ რომ თუ ვინმე ხმებს დაკარგავს, ვთქვათ, ამარჯვენებს ვარშავის წასვლა, პირველ რიგში ნაციონალური მოძრაობა, იმიტომ რომ ისინი არიან ერთი იდეოლოგიის ადამიანები, ასე ვთქვათ, და ერთი მიმართულების ადამიანები და რაღაც მათი დაშლა მოხდა, რაც არ აისახება პოზიტიურად ნაციონალურ მოძრაობას. და ფიქრობთ, რომ ის მოახერხებს მის ხელმძღვანელობით მოხერხდება ფრაქციის შექმნა? პარლამენტში ვერაფერს ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ამ ეტაპზე ეს მხოლოდ ერთია. და ეს შეიძლება სუსის რეფორმა და დამოუკიდებელი სააგენტოს
Тях ჩვენ ვესაუბრეთ მათ ჩვენ შევთავაზეთ სამ ძირთა საკითხზე მათ წარმოდგენილი საკანონმდებლო წინადადებები რაც შეიმუშავეს ერთ ძალიან საინტერესო გასათვალისწინებელი და შევთავაზეთ სამ ძირთა საკითხზე თანამშრომლობაზე ეს არის პირველ რიგში მოსმენების შესახებ იმიტომ რომ მათი წარმოდგენილი პროექტი და ის ინიციატივა რასაც გვთავაზობდნენ ეს იყო ჩვენი იდეა თავის დროზე როდესაც ალტერნატიული წინადადება წარადგენეს რესპუბლიკელებმა მოსმენების შესახებ პაკეტის სრულებისას და ჩვენი ამ ნაწილში ჩვენი ასე ვთქვათ მოსაზრებები აბსოლუტურად ემთხვევა მეორე არის რაზეც ჩვენ ვაგრძელებთ თანამშრომლობას შენგენებასთან ეს არის საპარლამენტო კონტროლის გაძლიერება ამ მიმართულებით და მესამე ეს არის უსაფრთხოების სისტემის რეფორმა ამაზე ჩვენ მუდმივად ვაპელირებთ რომ უსაფრთხოების სისტემა იყოს ბევრად უფრო დეპოლიტიზირებული და საერთოდ არ მიეცეს არავის იმ შესაძლებლობა რომ ეგრეთ წოდებული უსაფრთხოების ოფიცრები დაენიშნონ ამა თუ იმ დაწესებულებაში და ასე შემდეგ. ვთვლით, რომ უსაფრთხოების სისტემის რეფორმაც ევროპულ სტანდარტზე გადაყვანა არის ერთ-ერთი ჩვენი პრიორიტეტი. ანუ სამი საკითხი, რაზეც ჩვენ გავაგზავნებთ თანამშრომლობას, ეს არის მოსმენების შესახებ კანონი, ეს არის საპარლამენტო კონტროლის გაძლიერება და ასევე უსაფრთხოების სისტემის უფრო თანამედროვე სტანდარტებზე გადაყვანა. და პირადად რესპუბლიკელების არჩევნო სტრატეგია და გეგმები ყველა ამბობს რომ გეგმების პროცესია. შესაბამისად ის გარკვეული ფორმირება ალბათ გამოყენებული იქნება განიხილავთ თუ არა კონსულტაციას რომელიმე პოლიტიკურ სუბიექტთან და ასევე უნდა კითხოთ სამ მინისტრთან დაკავშირებით როდის აპირებენ ისინი ამასთან დაკავშირებით ჩვენ არაერთხელ გავაკეთეთ განცხადება ამ ეტაპზე არავითარი ახალი სიახლე არ არის ამ თვალსაზრისით როდესაც დაიწყება წინასაარჩევნო კამპანია ოფიციალურად მინისტრებთან შეთანხმებით პარტია გადაწყვეტავს როგორ მოიქცევენ იმას რაც შეეხება პარტიის სიებს ჯერ სია დამტკიცებული არ არის იმიტომ რომ სიას ჩვენი შიდა წესდების თანახმად პარალელისა პარტიის თავმჯდომარე წარუდგენს ეროვნულ კომიტეტს და რა თქმა უნდა ეროვნული კომიტეტი მერე ადასტურებს ამ სიას. მნიშვნელოვანი ის არის რომ პარტიის თავმჯდომარე ამ პროცესში ატარებს გამოკითხვებს პარტიაში და ასე შემდეგ და ამის მიხედვით დგება თქვათ სიის რიგითობა და რა თქმა უნდა პროექტსაც ვაქცევთ ყურადღებას. 8 მაისს უნდა გამოცხადდეს თქვათ პრეზიდენტმა უნდა გამოსცეს აქტის რამდენიმე დედარჩა. ამის შემდეგ უკვე ოფიციალურად პარტიები იწყებენ ერთობიან საარჩევნო კამპანიაში. ნიშნავს თუ არა იმას, რომ მაისის თვეში სამი მინისტრი დათოვებს ამის პოზიციას? არა, ეს ამას არ ნიშნავს. ჩვენ გითხარით, რომ ამის მერე მივიღებთ გადაწყვეტილებას მინისტრებთან შეთანხმებით. მაგრამ, ჩვენ გადაგვიგონთან დაკავშირებით გვაქვს კითხვა, თქვენ როგორ აღასეთ პროფესიონალ ჩოკავში რა თქმა უნდა, უნდა მივიდნენ მერის მართველი პირები საკრებულოს, იმიტომ საკრებულოს მიერ დაბარების შემთხვევაში, იმიტომ რომ როგორც პარლამენტში ნებისმიერი მინისტრი პარლამენტის დაბარების შემთხვევაში ვალდებულია მივიდეს და გასცეს შეკითხვის პასუხი, ასევე რა თქმა უნდა, მერია ვალდებულია საკრებულოს წარმომადგენლებთან იყო ის არის საკრებულოს წარმომადგენლის მიზანში ანგარიშ ვალდებული და საკრებულოს წევრების მიერ დაბარების შემთხვევაში ვალდებულია მივიდეს და უპასუხოს მას შეკითხვებს. და ყველა შეკითხვა არის ლეგიტიმური, რომელიც უკავშირდება თბილისის განაშენიანებას და ბოტანიკურ ბაღს. ამიტომ მეც ველოდები დამაჯერებელ პასუხებს ამ პროცესთან დაკავშირებით. ქვენ თუ გავხდომეთ საფუძველი რომ აღიშეთ, რომ მისი ინტერესები იყოს, ჩართული და მისი ინტერესები თუ გავხდომეთ, ეს უფრო დაბალ ზოგადად ძიანი. და მისი ინტერესები ჩართული, მისი ინტერესები, რა თქმა უნდა, ნაკარგო კარგო რაღაცა. როგორ შეკითხავთ დავიდე, ბოდიში? ანუ მედიის და მერია, ხო, დი. იცით რა, როდესაც ესეთი შეკითხვები ჩნდება, ეს შეკითხვები ჰაერიდან არ უნდა იყოს გაჩენილი. თუ რაიმ პირველი და მთავარი არის აქ ის, რომ რაღაც არ ხდებოდეს კანონმიღმა, ვიღაცები არ სარგებლობდნენ რაღაც პრიორიტეტებით და ასე შემდეგ. ჩვენი ეჭვების არსებობა არის იმის წინაპირობა, რომ მერია მეს ეჭვები თქვა არ თუ არსებობს, უნდა გააქარწყოს. ამიტომაც ვთქვი, რომ ცავარდა პრინციპული არის ის, რომ მერიამ ყველა ამ შეკითხვას, რასაც თქვენ სვამთ, ამის ამ შეკითხვის ადრესატი არის ამ შემთხვევაში ადგილობრივი თვითმმართველობა და იმან უნდა გასცეს პასუხები დამაჯერებელი. წინა ამ შემთხვევაში
დარჩება განცდა, თუნდაც იყოს ასე, თუნდაც არ იყოს ასე, მოხალხეებს ეკნება შეგრძნება, რომ ვიღაცა ერთი ადამიანი სარგებლობს პრიორიტეტებით. ამიტომაც ზუსტად მერის ვალდებულება და პასუხისგებლობაა ის, რომ საკუთარი საქმიანობის მიმართ უნდობა შეინარჩუნოს, ღიად და საჯაროდ უპასუხოს ყველა შეკითხვას. გაუმჭვირვალობაზე აქცენტი მე მგონი არ ყოფილა, თუმცა მე მინდა გითხრათ, რომ რუსთავი ორთან დაკავშირებით მოვლენები არის ყურადღების საგანი და დიახ, პრინციპში სასამართლოს ამ რუსთავი ორთან დაკავშირებით ბეწვის ხიდზე უწევს გავლა. აქ უკვე არა იმდენად გამოხატვის თავისუფლების საკითხი დგას, რამდენად სასამართლოს დამოუკიდებლობის. ეს არის ჩემეული შეფასება ამ საკითხის, იმიტომ რომ მიმდინარე პროცესები აჩვენებს იმას, რომ რუსთავი ორი რეალურად მუშაობს დამოუკიდებლად, სვამს ძალიან მწვავე შეკითხვებს, ამიტომ ვერავი ვერ დაადანაშაულებს ხელისუფლებას ამ ეტაპზე იმაში, რომ ის ერევა მედიის საქმიანობაში. აქ უფრო მწვავე დგას სასამართლოს დამოუკიდებლობის ხარისხი პირველ ინსტანციაში განხილვის დროს არსებული ასე ვთქვათ ინციდენტები და გამომდინარე მოსამართლე ორთქმელიძესთან დაკავშირებულ ასე ვთქვათ ფაქტებს გულისხმობ ახლა მე. რაც შეეხება შემდგომ განხილვას, მე მგონი ამას ყველამ ძალიან ფაქიზად უნდა ვადონოთ თვალყურს. Мы фикрим, что референдум занишнаре есть мартиви, это есть საქართველოს პრეზიდენტის პრეროგატივა, ამიტომ პრეზიდენტი გადაწყვეტს დაანიშნოს თუ არა референдуმი. ხა რაც შეეხება საკონსტიტუციო ცვლილებების ასე ვთქვათ ინიცირებას, მის განხილვას, ამაზე ჩვენ ძალიან კარგი პოზიცია გვაქვს რესპუბლიკელებს, თვით რომ ეს არის მხოლოდ და მხოლოდ წინა საარჩევნო კამპანიის ნაწილი. რაც შეეხება არს, კიდევ ერთხელ ვამბობ, საფრთხე ქალისა და კაცის ურთიერთობას ამ ქვეყანაში არ ემუქრება და არავითარი საჭიროება კონსტიტუციის დონეზე ამ საკითხის გადაწყვეტის უბრალოდ არ არსებობს.